Radika! Rassizachi, zmao. Zmao. Rassizachi. Moitza Montrealde. Idealuri atzileba iqo. Zmazdaro, rogor axar. Gaketda DriftKings update-i da dges viqebt Slender BM-tan ertad. Pekastan ertat, hogindo da kolaboratsiebtan shekpirdi, eses pirveli kolaboratsia Chapskis arxze. Mitsxe subscribes, mitsxe likes, ar da gaviçqdes kommentari. Mokhiet. Too many thoughts on my mind, I can't sleep at night, so I just keep writing. I don't need no help, I don't need opinions. Ауе 46 და 36 გვინდა ბექარა. Ну я хавагров пуз, რა ვიცი. ერთი ჩავალაში კი მოგროვდება ისე. Ауе ბრიტელიო მეღადავები. დაეჯახე. О, да 200000 ქონა აგროვებული. გავკარიოდნა. ეგ ის უნდა სისტემა უნდა დავამატებინო, ოდნო წაკრაზე, ტრაკის წაკრაზე არ ჩათვალოს, იმიტომ რომ ყველა თამაში შეგრია ერთით მიზოგოთ თამაში. ხო, წაკრაო და გეშლე. ტეპი პირიქით კარგია რა, ანუ სამყაროში ტეპი კარგად თითვლება რა, ოდნო წაკარიკე და მაგარიო. აქ იმენა ფეილი არის, აქ რა უმეტესობაში. არა, არ გამოკრა, გეხოწები 160000 ლარი. დარწმუნებული ვარ ბექა, ეხლა ლაბავოი მოდიხარ შენ. აუ არა, იმე დრიფტ ფეილი 150000-ზე. მე ახლენა ვაგროვე 100000-ზე ვარ უკვე. მოიცა ჩამოვალბეთ ქვევით. Underground-ი გამახსენდა, როგი იმაშებოდა რქე, დრიფტი მაპირო იყო ცალკე რა და რო აუ რა კარგი თამაში იყო და როგორ არ გააგრძელეს ეგ თამაში რა. Underground-ი, ჰო, Underground-ის ნერეთემ შევარ გამოუშვენ სავარაუდოდ, იმიტომ რომ ეტყო ფანტაზია აღარა აქვს. ო რა გაუთავდათ ეტყო. იყიდონ მაინც არ მოგდო. ანუ მეორე ვიდეოჯერ გამოუშვებდნენ წეს. აბა. სადეს კი 2015 წელს გამოშვია, მაგრამ არ გამოვიდეთ დიდად. ხო, ის Need for Speed 2015 რო არის, ხო? ნუ ნაკიდი მაქვს. ხო, ეგ მეც ამაკ და ერთ პერიოდი ვიღებდი მერე თავი დავანებე. რაღაცა დრიფტ რაღაცა პატარა სული აქვს ჩადებული, სუპა დრიფტ ფეილი ისე. ოპა, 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 ოპა. ბიჭო, რა ცუდი მოსახვევი არის აქ, რა არის ეს? გამიტვალოს ქულა ახლა, ხო, ჩამიტვალო მგონი. ახლა დავკრუბე. აუ, ეგ ვაფშე არ დამუღამები, ეგრო ჩერდები ხო გითვლი გითვლის ქულას. აი, ყოლგანეგრია, რა ვიცი. ეხა მაგლა ამოდიო კლაიმ სოკეტებ. აუ, ლაბავოი შევასკდები, ჩვენ ეგრე მგონია. აბა, სადაც რა შევასკდეთ. აბა, რა მოხდება, ხო? გადაიღება, დაიწყე გადაღება, რა პრობლემა, იმპროვიზაცია. დაწყებული ვარ გადაღება. დაწყებულია. მოგესალმებით, ლაბავოის შეჯახებას ნახავთ ახლა. არა. გარიკა! რასიძახი, ძმაო. ძმაო. რასიძახი. მოიცა მოტრიალდე. იდეალური აცილება იყო. რატომ ღაც ყოველთვის ამუღამებ? ანუ აღმართზე დრიფტი უფრო კარგად გამომდის, ვიდრე დაღმართზე. არა ძმა, ფორზა შეგრია არ არის. არა. ნიდოზე ეგრე არ არის, აღმართზე ვერ დაწეთ ქულას როგორც დაღმართზე. ხო, იმაზე სიჩქარი, მაგრამ ანუ უფრო ისეთი ლამაზი დრიფტი გამოგდის რა. ხო, ანუ შეიძლება უფრო მეტი კონტროლი გაქვს რა, გრავიტაცია ხეს გიწევს. ეო, ბიჭო, შემდეგში მინდა რომ 46-ისთვის ავაგროვო ფული. ანუ ჩვენ ახლა ვაგროვებ, შენ მინდა მე ვაიმე რომ ფლეზე აღწევ. უიმე 230000-ზე ვარ და მე ხო არ გავბლატავდი ძალიან. 395000. ა რა სწახი? რა სწახი? კედელი და ეგრევე კედელი წამოვიდა ჩემსკენ. 400000. ეგრო ახსენე, ეგრევე კედელმა გამოაგზელა. არა, გეხვეწები. 300. ჯაეს მერე უკვე ციფრებს რო უყურებ, მერე უკვე მერევა უკვე. აი მერე უკვე. აა და კონფიგურაცია და კონფიგურაცია. აი არა. არა, აუი მე არ ჩამითვალა დრიფტ ფეილი. 500000 მეგობარო. რა სახი? მოიცა მოვალ მეც ბიჭო წინწავედი. არ თქვა ეხა მოტრიალდიო. აშკარა ჯერ მოტრი ჯერ არა. ჯერ არ ვაპირებ ხო? ო, кайა, კუთხე თუ დაიჭირე იმენა. ო, საკაიფო, კარაკი ვიტი. ხო, აი საკაიფო თმიდის რა. 420. უუ, შენ გენაცვალე, 602. ეხა ლიმონზე ავედიო. 602. ეგზა, ბევრი არ დაგჭარა. ვაი მე რა ცუდი მოსახვევი არ უნდა მითხრა. ძო წინაზე მითხრა სხვათა შორის გიომ რუკაო დავამატაო და მგონი არ არის საჭირო, არა? და ძალიან ბევრი რუკაა უკვე, მაგრამ რავი, თუ უნდა დამატო და მარცხენა მხარეს რო რუკა დამატდესო, რა? ხო. გზას რო გიჩვენებს, ხო იცი? რატომაც არა. ხო, კი, კაია ეგა. კაია, მე რავი, პირიქით მეთქი. ოფცია, ოფცია უნდა ქონდეს როგორც ფორზაში რო გათიშო. ო, ეგ ხო, ეგ ვაფშე სხვა თემაა. რა ჭულტვი ნახე, იმას დავფიქტი რომ ვაფშე არ არის საჭირო, მაგაზე არ ვფიქრია.
მარკოს ფიზიკა ხوار იქნება არა ეს დამაზი იგრევს არ უნდა მე მაგალითად დიდის ამონებით დავიწერებდი რუკას ანუ ისე იმაზე მე უკვე პროფობაზე რო გადახვალ მე უკვე ამოაგდებდა ეგა ხო მე რა ჩემპიონი შევდება ხო რა ფორზაში აღარ უყურებ ფაფშებს რამდენზე ხარ 8 ვაიმე ჩემო ცოტა მოცოტაო ავედი ბოლოში ბოლოში ვარ ჩამოდი ბოლოში ხარ მოიცა მოიცა რას წახ გადი დავზადე ვაიმე 712 არ ჩაწვა წადი მე კაცადი თორ ჩაიწვა შენ ჩაწვე აუ მე ჩავწვი იმიტომ რომ არ შეკდა ბერი აა აქ იმას ვიზავე ხა მე უეჭველი დაღმართზე უეჭველი ჩავწვა ვიმე წეღა რა ბოლი გაგდიოდა რაღაცა გონი ზეთი გადაიტანა შენმა აი ლიმონზე ახვედი თითქმის რამჯერ აი არა შეშტი აი არაფერი გადავრჩი 820 არა დაღმართო სხვა მექანიკაა საერთოდ ვაფშე იცლება ბიჭო და მაგრა დასწორებს რა აა ნაის ვინმე გაგცდი აი ვაფშე შემთხვევით წავარტყი რუჩნიკს ფოლოვერი არ წადი ფოლოვერი მიდი კაცო ვაფშე შემთხვევით წავარტყი რუჩნიკს ეხა თორე მაგრა დავიზილებოდით არა გამოდი ვაფშე სხვანაირია ვაფშე სხვანაირია იმენა ხარ ვიმე რა კარგად ჩავედი ეს ნუ თუ მე ვარ ეს მე კარგად ჩავედი რატომღაც აკაცაკა ა დიდი მოსახოვები ჩვენია სლენდერ დიდი მოსახოვები ხო და დაღმართზე უთვალეს ლიმონი არის გავჩერდე თუ უღორდები უკვე არა უღორდები და კედელი მოდის ჩემსკენ ლიმონზე ხარ ლიმონზე ვარ ხო აღო რა საღოლ თვალები ამიცრემლიან და აღარც ვახუჭე და ასე ვარ აღარც ვაპაჭუნებ ეხა დავიჯერო 46-ს ვერ ვიყიდით ვეკა აუ იაბა წესით კი? წესით კი. აუ არ მინდა ეს რო ჩავწვა და თან არც არა გაჩერდი. მე. და მეკენი ცუდი. ლიმონი კიდე გაიარდა კარგე. დაკარგე? ჩემთან არ ჩამწვარა და. არა, არ ჩამწვარა, კიდე გაიარდა კარგე. აი ეხა ჩამეთვალა კი. ერთმანეთში თუ ეჯახებით გონი არაა დაკარგო ფულის. კარგია. ისე ამაზე სხვათაშორის ის რო დაამატოს ძალიან მაგარი იქნება, ანუ ტანდემში რაც უფრო ახლოს მიდიხა, რომელ თამაში არის ეგ? slow mo რო ირთვება და გიორმაგდება ისინი ქულები. აა, მაგარია. არ ვიცი რომ შეიძლება არ მახსოვს. ვაი, მე იმენა გაიარე. დიახ, დაღმართზე კიდე და სამღამბელი მაქვს, არ როჩნიკს აქ არ უნდა ამას ხო ცუდია? ვაი. აუ ეს რა კარგია ხა ბოლი რო არ მოცურდი არა კაი ან მოცურდი მარა ეგრე არა ის არა ქვია ის კარგია წეღან ვერაფერს ვერ ხედავ წირო მიდიოდი არაფერი არ თეთრი ბოლი იყო აა აქ მილიონი ფერსაც ვლი ხო იცი აა მილიონი დავკარგე წეღან მოდი ეს ასე წეღან ასე ხა ჩამწვარი არ იყო როგორც დავეში მაგალიდან მე არა არ გაარტყა უკვე 140000 ჯოშკა ოპ. ერთი ჩავია რო და აბა ვნახოთ 46-ს თუ ვიყიდით. დედა. მოვედი. შენ მანქანა წითელი იყო? შენი მანქანა ეხა წითელია. ისე ფერი შეცვალა. წამო ვნახოთ ერთი რას ვიზავთ. ესე იგი, E36, 319 HP აქ E36, 323 აქ E46. კანფეტკა. ეს ხომ უნდა შევაცვლებინოთ. ესე იგი, საბურავების დახრები არ მჭირდება, ნუ პადვესკა დავწიოთ. რა кай მოდელები არის? გადაო. მიდი, ჩაწვი. 2000 დამაკლდა. მე წეღარ 6 დავაკლდა. ვაი, მე ჩემი 36 წაწავიდა. აა, გერა, ხო, აი რა. ინაღამ შევღონდი ეხა. აა, დინო სტაილში ჩვენ გვაქვს ა დისკი. კამერის ენგლი შევცვალე და ნაის. ზევიდან რომ იმაშובה, ხო? არა, ძმო, გაშეშებული. მეც მინდა. ანუ გაშეშებული არის, უკინან უყურებს იმენა. გაშეშებული რაო? ანუ ოდნავ გაშეშებული. ნუ, ეგ უკინან უყურებ ამას მანქანას რა და ანუ სად არის ცხვირი, იმას კარგად აკვირდები.
ო აი კარგი თემა არის. ოკეი, დისკები შევცვალე მე, დისკების ფერი. ბორზაში სული თემაა ეს. ბორზაში ტეხავს, ხო? ესე იგი, შავი სად არის? აგერ არის სავი. ი ბატონო, შუაგულიც მინდა. ამოიცა მანქანის ფერი მაქვს ჯერ შესაცვლელიგაც. აა, პაპაპამ. ნუ გროზინობას მივაწვეთ და ავირჩიოთ შავი. აჰა. ლეკი ჯონ ინტელიგენტ. შავი თუ თეთრი, მოდი თეთრი იყოს ჩემი რაღამის. არა, არა, ეს არ მაგრამ აწენებს ქულებს ეს ინგლი კამერის. მე მეც უნდა ვქნა იქ. ანუ ფოთავამაჩები რომ სოხოში. დისკები შა, ა მოიც ერთო ძრავი გავაკეთო. ვაიმე ძრავს მესამე ძრავზე არ მყოფნის ფული. არა და 431 ცხენზე ადის. აი იყოს მეორე ჯანდაბას. ოჰო არის კარი კარი. არის კარა ნახე. ო მწვანებული გიყენია, წავიდა ჩაწერა. აქ მგონი ძალიან იცურავებს ორივე? ესეთ. ო მეორე ძრავი რო არ მიყენია, სწორდება. ჩემისაც გასწორება უნდა, მაგრამ ფრიქშენი კარგად მოხდებოდა. არ მემორჩილება. ოპა, ოპა. ალა. შეხედი? შევედი, მაგრამ მოტორმა მოტორმა ო. ო, მაგალითი კარები იყო. მაგალითი კარები იყო. ვაიო, დაიცახა. ოპა, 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 სუფთა, სუფთა შეშლა. აუ, რა კარგია. მოიცა, მოიცა. ჩემი მე ვერ შევდივარ სუფთად. ნუ, წვლი ამ სიჯგარებს დაანებე თავი. 0-0, იმიტომ რომ შევეჯახე და ფულად ამიკარგავ. ცუდი მოსახვევია? არა, პაკაშკები არ უნდა გამეჩაჩხა და ძალიან ამყავს მანქანა დაწეული. კრილოში გაზდის პაკაშკები. მე მაწფერი მაქვს დაწეული. იმენა კრილოში გაზდის პაკაშკები. ჩვენს მგონი რეისინგზე უფრო კარგი იქნება. რეისინგი ციდეში უნდა შეგეძლოს, ეს თემების ეკითხება შეიძლება. ვაიმე, კი, აი ეს რაღაცა რალის თემაში და იმეებში რომ გააკეთოს ცალკე. თაროგზისგან ცალკევდება ცოტა ისეთი პონტია. კი ბატონო. ვაიმე, არა, კარკი პატარაზე გავედი, ჩამითვალე რა. გონ ჩვენ უფრო გონკავთ, ეხა ვიდრე დრიფტავთ, ა? რა ვიცი, რა მე დრიფტავ, ფილო ყოველ შემთხვევაში. არ გაედო. ჩათვალე? კარგად შეხვედი? ამ დაუცხრივ ტენე, მაგრამ ვაი. არა, ისე ვენომი მიტევს. მოვიდნენ? ვენომი მოვიდა ჩემთან. არა. მე გეორბოზდაიქსი თემა არის, იმიტომ რომ ჩემთან არ შევა ვაფშე. არ ვიცი, ყველაფერი მე როგორ უნდა დამემართო. We are the venom. არა. ვაიმე. არ გაქვს არ გავშენდეთ ბოლომდე. ბოლომდე არ დავაყლაპინებს. სანა მარგაშავდება, არ დაადება. ვაიმე, რა კარგად წამოვედი, ვაფშე შემთხვევით შემოვედი. აი ამ ხელა გაზით, აი ამ მოსახვევში, ვაფშე შემთხვევით. მე ნამდვილად თქვა კარგად ვრისტავ, ხო, ზალებს ხარ მაძლევს ეს. ვა, არ გაკრა. აუიმე, ჩამითვალა მაინც. ეგ ისეთი პონტია, ტექსტურებს გიქრობს რა და დადიხარ სადაც გინდა. არა, და სადაც გინდა არა, მაგრამ ფლადეგრე წარ არის, ხო? აიმე ა ბიჭო, ნახე, დრივჩი უკვე, ანუ უკანა მხარეს რო გადებ, მაშინ იმაშვება, რა ქვია. ფეილს გიწერს. ლაბოვი თუ შეასკრი, ჩუსტო არა აქ. უი, მოვედით. იძღო მაგრამ ენო მივარ. ვიარზე ვენო. სადა ხარტინე ხარ უკან ხარ ეგეც არის. უკანა ვარ. გადამდებ რაღაცას ვატყობ და. ოპა. ეგ უეჭველი 46-ის თემა, იმიტომ რომ გიოსაც გაუკეთა ეგ და იმენა მოდელის თემაო რა. ოპ, ეს მოსახვევი ჩემია. კი. უაი, აქ რა კარგად ჩამოვედი წეღან, ბიჭო, მომეწონა. რა კარგად შევედი, მომეწონა მე. ვია, მაყე ჩემი თავი წეღან, ისე კარგად ჩამოვედი. ოპ. ჩამოაგდე სიჩქარე. არა. ჩენ სიჩქარა შეხვედი?
E4-ში შეიძლება. ფუ, რა გავაკეთე, წინა ბამპერი წავარტყი შემთხვევით, ბიჭო. გურ შეიძლება მე4-ში აქ დრიფტა. გამაგჭირებს ეს კარო. მალე მექანიკები ჩამოგვივა ის, რა ქვია, ბეკა. გამოვიდეს კაროპკა და ეგრევე გამოუჩინა. ავიტანჯეთ ამ ავტომატიკი დრიფტაობი. აა ტრიპტონიკები კი არა, ტრიპტონიკები და ავტომატიკი. ტრიპტონიკი. ტრიპტონიკები ჩამო. მე ჩემი თავს არ მესმის. რა ხნა არ გაგიშავდა შენ ეკრანი, კაცო, რამდენი ხანი თავაში. აი რომ მიდი ახო ვერ მეწევა რა, ხო ასე გადაახნა კაცო. იმიზავით რომ ჩაკუჩი ზუგენი როა, რაღაც ის რომ ნაიცურს და მოყდება, ეგეთი პონტი არის. ო, რა ჩქარა, მიდი ხარ ეჩქარა მოგდეს არა. ხო. არა, არა, ჩემთვლი ეს. ვაიმე, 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 ვაიმე. არ წაარტყა. მესამე, მიდი მეოთხე, მიდი მეხუთე და მეექვსე რაღა დარჩა შენი რაღა არის, მიდი. აუ, მეზობელმა აბოინი მალატოპი ჩართო, ბიჭო. აუ, იმედია ეხა იმაში არის მის. არა, ვაფშე არის. არა. მაშინა ისე მეცეგრემი მოხდა. იმენა ეხა ამოქოქა ეტყობა თან პირდაპირ კედელზე ქონა მიდებული ჯერ გასინჯემაიც იქნება არ მუშაობს მეზობელს მოპედი ყავს მარა გახრეტილე გლუშტელით რაღაც არა რა თხ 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 ეგეთ რაღაცები ისმის ხოლმე როცა ვიდეოს წე ოხ ო კარგად ვია ცუდად არ მივლია ეხა ნამდვილად просто ცოტა პადუშკა რო აღწიო კარგი იქნება ვაი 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 აა ყველაფერი კარგად და აა რა ქენი რა ჩაიდი ყველაფერი გამოვიდა ყველაფერი გამოვიდა ყველაფერი არა ვენომი დამეწია ვენომი დამეწია მოხი მოხედი არა ვენომი დაუარეზევიდა დამეწია ვენომი მოგდევს ხო არა ვсё ჩამყლაპა ვсё გააშავო ყველაფერი აი ჩავ ჩავ შეგეთხო გაჯორდი აგერ ფაზა წივიდი არ. ეხა წივიდი ხარ, უკან ჩავიარე. წავიდი არ. უკან ბრუნდები. ეხა მე გეთხვი როგორ წახვიდე, წადი. დავა, ეხა ჩელენჯი, თუ იდრის და ეფეგრე. მიდი, დავა, ბაზარი არა. ნუ ხოპი, წადი. აი, რამდენი დავჭო. სუპერ დაფინია. მიდი ხარ, ჩემთან დგახარდა. ხო, ესე ჩავაჭირო გას. რული გაასწორი, აბა. ო, აი, всё, готово, ჩააჭირე. მარცხნივ, მარცხნივ. აუ, რა, აი, всё, ვენომ. всё, მგონი ამითი დამთავრდება ეს ვიდეო, ბექა, იმიტომ რომ ჩემთანაც ვენომი გაიჩითა. ვენომი ხარ? კი, ის ხმა მინდა ეხა VR-ზე ვენომ და დავამთავრებ ვიდეოს. აა, sound effect-ი. ბაზარი არა, არა. უი, ა, დაჟე დამარტყიდა მომა დრიფტინე ძმა ხარ. მე რა ვიცი, ძმა ვერაფერს, ერთი მაგ ტორპედო ისეო. აჰ, ჩემი, ცია, გავედით რა უკრა. ჩაბა დოფიქსო, იქნებ დოფიქსო. ჩაბა? ლოსკოპე ლანგუგე. და კარტა ხო ბოსტონის ბანკი. სკეიპი არა. აჰ, აი ესე დამთავრდა ძმებს ვენაცვალე ჩვენი ვიდეო რა. კოლაბორაცია გქონდა სლენდერასთან, მაგრა გავერთებ ეპირად ძმაო რა. მადლობა მოწვევისთვის დიდი. გაიხარ სლენდერ, მადლობა რომ დამთანხმდი ძმაო. მისხე ლაიქს, მისხე subscribe-ს არ დაგავიწყდეს კომენტარი. რა თქმა უნდა, სლენდერას დარწმუნებული ვარ, ყველა მიცით, მაგრამ ლინკი მაინც იქნება აღწერაში და პირველ კომენტარში. მოუხიე. Yo, let me tell me things about rap, talking the truth and that stab in my back that will knock me off track. No, no, too many things have been building, been hard to deal with, I just been drinking. Remember my moves in the past, I'm wondering what was I thinking. Lately I'm living in fear, wondering what if the end is so near. All of this shit go-